საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალმა ორი დამოუკიდებელი პროექტის განხორციელება დაიწყო. ერთი მათგანია პროექტი ისოდე ვისტა რისთვის ირჩევ, რომლის მიზანია საქართველოს რეგიონების მოსახლეობის და არასამთავრობო სექტორის ინფორმირებულობისა და ჩართულობის დონის გაზრდა საპარლამენტო არჩევნებში. საიას მეორე პროექტის სახელწოდებაა ჩემი ხმა პარლამენტში და ის მიზნად იმერეთის მოსახლეობის პრობლემების ადვოკატირებას ისახავს. ამ პროექტების პრეზენტაცია დღეს ქუთაისის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ეს ორი პროექტი ფაქტობრივად ჩვენ დავეცოთ ორივე ივიდისის თვიდან, რომელიც სხვადასხვა აქტივებს მოიცავს, მათ შორის იგივე ამორჩეოთა სამართლებრივი ჩვენების ამაღლებას და ასევე არასამთავრობო სექტორის და მასმედიის წარმოადგენთა გადამზადებას, რომ უფრო მეტად ინფორმირებული იყვნენ როგორც ამორჩეულები, ასევე საზოგადოებრივი ორგანიზაციები და მედიის წარმოადგენლები.